მოგესალმებით. ხო, ისეთი ტექსტი დაწერა ვიღაცამ, მე შემეშინდა იმ ტექსტის რა. იუმორით კითხულობდი. გინდა წაგიკითხოთ ის ტექსტი? აი კიდე გადავალ ახლა და წაგიკითხავთ იმ ტექსტს გაგართოთ. ცოტა განხიაროთ, კარგი? 1990 წლების დასაწყისში, როცა საქართველო დამოუკიდებლობის გზაზე ახალი წამდგარ იყო, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტის ლექციებს კითხულობდა რელიგიის თემაზე. ცნობილი ლექტორი რეზო ვაქრაძე ის არ იყო ჩვეულებრივი ლექტორი. სტუდენტების თქმით, მას განსაკუთრებული ხიბლი ჰქონდა სიტყვას ძალა, რწმენა სიღრმე და აუდიტორიასთან ისეთი კავშირი, როგორიც იშვიათად გვხვდება. თუმცა 1994 წელს მოხდა ის, რაც დღემდე ბევრისთვის ბორუსითაა მოცული. რეზო ვაქრაძე 33 სტუდენტის აიყვანა. საქართველოდან თავიდან ისინი თურქეთში გადავიდნენ, შემდეგ კი კანადაში. სწორედ აქ იწყება ისტორიის ყველაზე იდუმალი ნაწილი. 33 სტუდენტის ოჯახის წევრებმა მალევე დაიწყეს შიშითა და ტკივილით საუბარი იმაზე, რომ შვილებთან კავშირი სრულად გაწყდა. არ იცოდნენ, სად იმყოფებოდნენ, რას ეკეთებდნენ, ან როგორი იყო მათი მდგომარეობა. ოჯახები ცდილობდნენ კონტაქტის დამყარებას, მაგრამ უშედეგოდ. მათთვის ეს ნიშნავდა არა უბრალოდ შვილის დაკარგვას, არამედ მათ შვილის წართმევას. კანადაში ჩასვლის შემდეგ რეზო ვაქრაძემ შეიცვალა სახელი და ცნობილი გახდა როგორც თეოფილე მალაქია. მან დააფუძნა საკუთარი რელიგიური ჯგუფი, რომელიც ფორმალურად ევანგელისტური ეკლესიით ფუნქციონირებდა, მაგრამ ევრისთვის იგი გახურისფრის თავისუფლებას ტოვებდა. მისი ქადაგებები ფოკუსირებული იყო ღმერთთან უშუალო ურთიერთობაზე, სინანულზე, სულიერ ცხოვრებაზე და მორჩილებაზე. ამ ჯგუფის წევრებმა კანადაში იცვალეს სახელები, დოკუმენტები და მოწყვიტეს კავშირი წარსულ ცხოვრებას. მათ არ ჰქონდათ კონტაქტი მშობლებთან, ნათესავებთან, ან მეგობრებთან, საქართველოდან ქართული მედია წლების განმავლობაში ცდილობდა ამბის გაშუქებას, მაგრამ საქმე ჩახლართული და დელიკატური იყო სამართლებრივი დევნა ვაქრაძის მიმართ. არ დაწყებულა, რადგან ოფიციალურად არ არსებობდა მტკიცებულება, რომ სტუდენტები ძვლებით წაიყვანა. ისინი მას მეგაყოფლობით გაჰყვნენ, თუმცა ოჯახის წევრები და საზოგადოების ნაწილი თვლიდა, რომ ეს ფსიქოლოგიური მანიპულაციის შედეგი იყო. დღემდე ვაქრაძე იგივე თეოფილე მალაქია აგრძელებს გადაკეთებს კანადაში და ინტერნეტითაც ავრცელებს მასალებს. მისი მიმდევრები მას განსაკუთრებული მგლად და ღვთისმსახურად თვლიან. თუმცა ბევრი ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი კლასიკური დახურის სექტის ნიშნებს ატარებს. ზოგისთვის ის ენის ქადაგებელია, სხვებისთვის ახალგაზრდების მომავლის და უფელი ხალხის ყველაფერა და ვიხსენით რეზო ვაქრაძესალა. აჰა, წაგიკითხეთ. ავტორი უცნობია, ვიღაცა კომბლელი მასში არის TikTok-ში.